ხოლო წლებში გავხსენით რუსთაველის ძეგლი ძალიან საინტერესო კიევში, ბუდაპეშტში, რომში და ახლა ძეგლი არ არის, მაგრამ კედელზე ყველა ასეთ ცენტრალურად რიგაში მის ბარელიეფს ვსნით, იმიტომ რომ ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ლამაზი ჟესტი ლატვიური მთავრობის, ლატვიის საზოგადოების მხრიდან. Და სადაც რუსთაველი არის საქართველოს ჩვენს. Da, ase როგორც საქართველოს საელჩო არის ყველგან, ასევე რუსთაველი უნდა იყოს ყველგან, სადაც არის წარმოდგენილი საქართველო ამიერიდან და სამუდამოდ. Ესე რომ.